შევქმნათ ორი ფაილი. ერთი იქნება ჩვენი index.html. ქართული არის მის. და მეორე main.js. სხვა ფაილი გადავარქვი 1 წამი. ეს წესრიგშია და გადმოვიდეთ ჩვენ ინდექსში, გავაკეთოთ ჩონჩხი. ხო თუ არ იცით ეს როგორ კეთდება, ცახელის ნიშანი და მე თაბი VS Code-ში. შემოვა იმპორტოთ ჩვენი JavaScript-ი. და შევამოწმოთ მუშაობს თუ არა. ჩვენთან ზეიმ ოპენში რა მოვიდა. ну моклет скрипти мушаобс. დავიწყოთ ჩვენი ფუნქციები. Ну, вообще, დავიწყოთ იმით, როგორ იქმნება ფუნქცია, ხო? ფუნქცია რო შევქმნათ, უბრალოდ უნდა დავწეროთ function. ხო, ფუნქცია იღებს პარამეტრებს და პარამეტრები რომ მიიღოს, უნდა დავწეროთ მრგვალი ფრჩხილები. так შეგვიძლია შეგნით პარამეტრები დავწეროთ, მაგრამ ჯერ ჩვენ პარამეტრებს არ ვაწვდით, ამიტომ ჯერ პარამეტრების გარეშე იქნება. მერე ფიგურული ფრჩხილები და აქ უკვე იწერება ფუნქცია. არა, წარმოსწონს. და დავწეროთ. სახელი ერთ არხშენ ფუნქციას. სახელის გამოჩხუბობს, ანუ აბა, ვნახოთ ბრაუზერში. The function statement require a function name. ხო, სახელი სჭირდება და მაგითომ. მოდით რაღაც სახელი მივცეთ, დავარქვათ func1. და ეხლა ფუნქცია გავაკეთეთ. ხო, ესე სახელის გარეშე შეიძლება თუ ეგრევე ვიცახებთ, აი HTML-თან მუშაობას რო დავიწყებთ, იქ არ არის საჭირო სახელის დაწერა. ანუ დავწერთ function 1. გადმოვიდეთ ბრაუზერში. და ვნახავთ, რომ არაფერი არ მოხდა, იმიტომ რომ ფუნქცია როცა შევქმნით, ჩვენ ასევე უნდა გამოვიძახოთ. ფუნქცია რო გამოვიძახოთ, წერთ სახელს ფუნქციის function 1 და ვუმატებთ მრგვალ ფრჩხილებს. აი ესე და ფუნქცია გამოიძახა, hello დაგვიწერა. მოდით ახლა გავიაროთ როგორ გადავცეთ პარამეტრები. ფუნქციას პარამეტრები რო გადავცეთ. ცოტა დავაპატარებ. აი ამ რკვალ ფრჩხილებში ვწერთ. აქ შეგვიძლია დავწერ მაგალითად. რა არ ჩანს? ეხლა არ ჩანს ჩემი ეკრანი? კი, კი ჩანს. ვაა, ფაქავთ შევახრიდან ჩორთო. ეხლა როგორა ყველასთან ჩანს? ნინო შოთა, ნიკა.
კარგი გავაგრძელოთ. Моглет функციას რაღაც რო გადავწეთ, აი ამ ჭხილებში წერთ ესეთ რაღაცას, მაგალითად arg. ანუ პარამეტრებს გადავწეთ, მოდი დავწეროთ par 1 და par 2. და ფუნქციას ჩვენ რო გამოვიძახებთ, function, function კი არა, სახელს დავწერთ, func 1. ფრჩხილებს რო დავწერთ, შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მაგალითად, ჩვენ გვინდა აქ რაღაც გადავწეთ, აქ რაღაც გადავწეთ. ჩვენ აქ წერთ რაღაცას, მაგალითად 5 და მძიმე 4. და ფუნქცია რო გამოიძახება, პარამეტრი 1 მიიღებს მნიშვნელობად 5 და პარამეტრი 2 მიიღებს 4-ს. მოდით ეს დავლოგოთ. par 1 და par 2. გადმოვიდეთ ბრაუზერში. და ვნახავთ 4-იანი დაილოგა და 5-იანი დაილოგა. ხო, ჩანაწერი მიდის. ეხლა როგორც ნახეთ, ფუნქციაში ჩვენ მივიღეთ პარამეტრი 1, პარამეტრი 2. ანუ ჩვენ უკვე ამ პარამეტრებთან ერთად მუშაობა შეგვიძლია. კი, ჩანაწერი იქნება. და მოდით ეხლა ვიმუშაოთ. მოდით ესეთი რაღაც გავაკეთოთ, მაგალითად პარამეტრი 1 გავამრავლოთ პარამეტრ 2-ზე. და აჰა, გამოვიდა 20. ანუ ჩვენ მაგალითად გვინდა დავწერთ ფუნქცია, რომელსაც გადავწერთ ორ პარამეტრს და ეს ფუნქცია დაგვიბრუნებს მაგათ გამრავლებას. აი ესეთ რაღაცას ვაკეთებთ. პირველ რიგში ვქმნით ცვლაც. მაგალითად let a, რომელიც უდრის func 1 და აქ იქნება 4 და 5. ეხლა როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ფუნქციაში რასაც მივიღებთ, ჩავსვეტოთ ჩვენ a-ში. ვაკეთებთ შემდეგ რაღაცას. ფუნქციას აქვს ესეთი რაღაც return, ანუ return-ის მერე რაც დაიწერება, ის ფუნქცია დაგვიბრუნებს. და შეგვიძლია დავწეროთ ესე. par 1 გამრავლებული par 2-ზე. გადმოვალთ. არაფერი არ იქნება. და მე რო დავლოგავთ ჩვენ as, გამოვა ესეთი რაღაც 20. ანუ ინტერესებს ის რა ქვია, ანუ ამ return-ის ფუნქცია რა არის, ანუ ძირითადი ფუნქცია მისი, ისთვის გამოიყენება. ნახე, ჩვენ რო აქ უბრალოდ დავწეროთ პარამეტრი 1 გამრავლებული პარამეტრ 2-ზე, ამას თუ მივან, უბრალოდ გამოვიძახეთ, მოდით უბრალოდ გამოვიძახოთ. ანუ ამას დავაკომენტარებ. და გამოვიძახოთ func 1 და გადავწეთ 4 და 5. ჩვენ მოვალთ და ვნახავთ არაფერი. კაი, მაშინ დავლოგოთ. console.log. დალოგინება შეგვიძლია, ანუ console.log-ი გავაკეთე და რაც გადავეცი, დაგვილოგა, ხო? ეხლა მაგალითად ჩვენ გვინდა შევქნა ცვლადი. ამ ცვლადს ექნება ორი პარამეტრი. მერე ეს გამოიძახებს ფუნქციას და ამ ორ პარამეტრს გამრავლებს ერთმანეთზე და მიანიჭებს ცვლადს. ნახეთ, ჩვენ რო ეგეთი რაღაც გავაკეთოთ, უნდა შევქნათ ერთი ცვლადი let b, მერე შევქნათ აცადეთ, ესეთი რაღაც უნდა გავაკეთოთ. შევქნათ ცვლადი, მოვიდეთ აქ, დავწეროთ b უდრის ესეთ რაღაცას. მოდით უბრალოდ აი აქ დავლოგავ log უდრის b. და ესეთ რაღაცას თუ გავაკეთებთ, ნახეთ დაილოგა b და გახდა 20, ხო?
მართად მინდა ეს უკვე მივანიჭო სხვა ცვლად, მაგათად მე მინდა მივანიჭო 100. დავწერე a უდრის b-ს. Ну ак, окей, а гахтеба 20. Ну 20, 20 დაიბეჭდა. მაგალითად, ეხლა მე მინდა შევქნა ცვლადი c, რომელსაც ექნება უკვე სხვა პარამეტრი. ანუ c-ზე მე უკვე მინდა გადავცე სხვა პარამეტრი, ანუ 6-იანი გადავცე და 5-იანი გადავცე. ანუ მე უნდა ისევ ახალი ცვლადი შევქნა, მე ის მივანიჭო და მე უკვე c-ს მივანიჭო. ეგეთი რაღაცები რომ არ გავაკეთოთ, ფუნქციას ასეთი რაღაც აქვს, ქვია return turn. ანუ ფუნქციას ჩვენ რო რაღაცას მივანიჭებთ, თვითონ ფუნქცია კი არ მიენიჭება, ანუ return-ი რასაც დაბრუნებს, ეგ მიენიჭება, ნახეთ. შევქმნით სხვა c-ს, რომელიც უდრის func ert და აგმოცემ 5 და 6-ი გადავცეთ და დავბეჭდოთ c. ნახე რა მოხდა. დაიბეჭდა 30. ანუ ფუნქცია მიიღო 5 და 6. შემოვიდა აქ, 5 და 6 ჩაისეთ აქ. მე 5 გამრავდა 6-ზე და 5-ის და 6-ის ნამრავლი დაგვიბრუნა c-ში, ანუ მიანიჭა c-ს. აჰა, გასაგებია, ანუ ცვლადში როდესაც გვინდა მოთავსება, return-ი უნდა გავაკეთოთ, ხო, ფუნქციის. კი, თუ გვინდა ფუნქციამ რაღაც დაგვიბრუნოს რა. ანუ return-ი აბრუნებს. გასაგებია. ხო, ესეთი რაღაცა. მაგალითად, ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, თუ პარამეტრი იქნება 1 იქნება 2-იანი, გამოვიდეს სხვა რაღაც, თუ 3-იანი, სხვა რაღაც, ესეთ რაღაცას გავაკეთებთ. მე ამ 100-ს დავაბრუნებ. ასეთი რაღაც გავაკეთოთ. If პარამეტრი 1 resource გავაკეთოთ შემდეგი რაღაც. Ну, მაგალითად, return-ი გავაკეთოთ. გამრავლება კი არა, მიმატება გავაკეთოთ. აქ 2-ს გავწერ. გადმოვა და 2+5 იქნება 7. თუ აქ 2-იანი არ იქნება. ოხ, ბრაუზერი გავთიშე. ხუთმეტი. ანუ აქ უბრალოდ ის შეიცვალა რა, ან უბრალოდ if-ი დავწერეთ, ერთ შემთხვევაში ერთ რაღაცას გააკეთებს, ერთ შემთხვევაში მეორე რაღაცას. ასევე ჩვენ შეგვიძლია ფუნქციაში შევქნათ ფუნქცია. მაგალითად, ფუნქციაში იქნება func2, ან რომელიც იღებს პარამეტრ 1-ს და პარამეტრ 2-ს. გადმოდის და ესეთ რაღაცას აკეთებს. პარამეტრ 1, ну, გამრავლებს. მე ცადე ცოტას ვიფიქრეთ, ესე იგი მიიღო 1 2. და ხო, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მიიღო პარამეტრი 1, პარამეტრი 2. გავაკეთოთ ესეთი რაღაც, return პარამეტრი 1, მივამატოთ პარამეტრი 2. მოდით ესე დავარქმევ. func, ну, 2 იყოს, მე შევქნათ func 3, function 4 და ესეთი რაღაც გავაკეთოთ. გადავწერთ მესამე პარამეტრიც, რომელიც იქნება ესეთი რაღაც, მაგალითად, გამრავლება. აი ესე გადავწე, აქ ავიღებ პარამეტრ 3-ს და ესეთ რაღაცას გავაკეთებ. if პარამეტრი 3 უდრის
გამრავლებას გააკეთოს ესეთი რაღაცა. Return func 2 აიცადე ცოტა ის სისულელე რო არ დავწერო. Ну, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. Качхобопс, именно რომ ფუნქციონ არ მიწერია. ასე რომ დავწერო ჩვეულებრივ. Ну, აი აქ შემეშალა. ფუნქციონები უნდა დავწერო. Function. ხო, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მე რაღაცა შევამოწმებ. ასეთ რაღაცა par 1 პარამეტრი 2 თუ ეს იქნება ეს if დავწეროთ პარამეტრი 3 უდრის მიმატებას გამოვიძახოთ function. Ну, я стала копировать, vamos. А, 3. Да, მე კიდევ ერთი else-ი გავაკეთოთ. თუ იქნება გამოკლება, გამოვიძახოთ მეოთხე. ესე იგი, პირველი არის გამრავლება. მეორე არის მიმატება, მესამე არის გამოკლება. Ну, ехла гаушват ჩვენი а, გადავცეთ გამრავლება და ნახოთ შემდეგი რაღაც. გამოვიდა 15. თუ ჩვენ გავაკეთებთ გამოკლებას. გამოვა -2. ანუ 3-ს გამოვაკლეთ 5, გამოვიდა -5. აქ გავაკეთეთ პლუსი. გამოვიდა 8. ანუ ესეთი ფუნქცია გამოგვივიდა, რომელსაც ვაწყდით რაღაც. რიცხვებს ვაწვდით, მე ვაწვდით რა გააკეთოს და იმის მიხედვით აი აქ ვაკეთებ მოქმედებას, რომ გადავეცი პლუსი, შემოვიდა, ნახა თუ არის პლუსი. Return-ში დააბრუნა function 3. Function 3-მა რა გააკეთა? Function 3-მა მიიღო პარამეტრები, პარამეტრი 1, პარამეტრი 2, ანუ მიიღო 3 და 5. 3-ს მიუმატა 5, მიიღო 8, დააბრუნა. მერე ის დაბრუნებული 8 დაბრუნდა აქ და მერე ის დაბრუნებული 8 დაბრუნდა აქ. აი აქ ცოტა ძნელია გასაგებად და კითხები თუ გაქვს. თუ გასაგებია ყველაფერი? გასაგებია, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს. ჩვეულებრივად ახლა if-ი რო ჩავსვით, switch-ის ჩასმას ალბათ ჩვეულებრივად შეიძლება, ხო? კი, switch-ის ჩასმას შეიძლება. Ну, აქ უბრალოდ 3 кейსი, აქ თუ თქვენ გეკნებათ 5-6 кейსი, შეგიძლიათ switch-ი ჩასვათ. Switch-ი რომ გავაკეთოთ, გავაკეთეთ ესე. ხო, ესე ზოგმა switch-ი არ გაიგო, მაგრამ switch-იც გავაკეთოთ ერთი მაგალითი. აი გადავცემ პარამეტრ 3-ს. Да, ещё драгаться значит кейс. Да, ещё драгаться. Миостик. Там равлебас, хо. Кейс чуеулебрю эсе წერენ. Давай копирует. Маш, давай комментарий дрэби. Эсе წერენ чуеулебрю break. А, маграм мэсе არ მიყვარს. А, да фигурул имеус уматат. ფიგურულ ბჭყილებს უმატებ რა. ესე აი ეს ფიგურული ბჭყილების გარშე შეგვიძლია დაწეროთ. მე დავამატებ. ა მე კეისი არის მეორე. პლუსი. ა გვაქვს ეს ფუნქცია. Return-ის დაბლა ბრეიკი მუშავებს. Return-ის დაბლა ბრეიკი. აი ხა შევამოწმოთ.
ესე ესეთი ფუნქცია მე ჯერ არ დამეწერე ახლა უბრალოდ. აუ ის რამაში ეს ოდიში ამ. როგორ ხდება რომ ყოლობა არის? ანუ პარამეტრს სამიხავ მიუთითეთ. ხო. და კატალოგს ადახთენს. სადკენცება კატალოგს. კატალოგა ანუ ეს თუ არის? ხო, ხო, მაგი ანუ ნიშნების ტოლი რო იყოს, როგორ მიხვდება მაგას. ნახეთ, სვიჩები ბოტი ხო დაწერეთ თუ არ დაგეწერიათ ბოტი? ბოტი ვინც დაწერა ეცოდინება ახლა ეს როგორ მუშაობს? აბი არ გამიგეთებია ეს. ახლა ნახე პარამეტრს სამში სვიჩი ჩაიწერა ეს, ნუ პლუსი სტრინგად. და სვიჩი რო დაიწყო, მოვიდა ნახა кейსი. და აი ეს შეადარა პარამეტრ სამს და ნახა ერთმანეთის ტოლია თუ არა. თუ არა, გამოტოვა ეს кейსი, ჩავიდა ქვემოთ. და ეს პარამეტრ 3 შეადარა უკვე ამას. და ეს ჩვენ შემთხვევაში ტოლია და გამოვიდა და დაგვიბრუნა ესეთი რაღაც. გასაგებია. Ну, вот, нахот. Ну, хоть чолებრი 8 დაგვიბრუნდა და დავარეხეშებ. ხო. Ну, რა გავაკეთე, რატო გავაკეთე ახლა ესეთი რაღაც? Ну, მაგალითად ჩვენ გვაქვს ფუნქცია, რომელიც იღებს პარამეტრ 1 და პარამეტრ 40. სიმბოლოს დაწერა არ შეიძლება, თორე დავწერდი. მოკლედ გვაქვს ფუნქცია, რომელსაც აქვს სახელი, იღებს პარამეტრს, პარამეტრ 2-ს და გვიბრუნებს მათ გამოკლებას, რა. მაგალითად მე მინდა ამ ფუნქციის გამოყენება გარეთ სხვაგან, ხო, მარტო გამოკლების გამოყენება მინდა. მოდი დავწეროთ. let p ორის func 4, რომელსაც გადავწერ, გადავცემ 5-იანს და 3-იანს. და მერე დავლოგა ვამბეს. თქვენი აზრით ეს რას დაგვიბრუნებს? წესით წარლების იქით აღარ უნდა წაიკითხოს ის ფუნქცია რა? აი დავლოგა და ნახეთ. ნახეთ, the reference of function 4 is not defined. ანუ ნახეთ, ახლა ჩვენ გადავედით scope-ებზე. ჩალი კიერებ ფიგურული ბრჭყილი ბოდი. ხო, ფიგურული ბრჭყილების კი. ხო, ანუ რაც ფუნქციაში იწერება, მაგალითად, ფუნქციაში თუ ჩვენ შევქმნით ცვლად ფუნქციას, ფუნქციის გარეთ ის უკვე, ასე ვთქვათ, კვდება რა. ფუნქციის გარეთ შენ არ შეგიძლია მიწვდე ფუნქციას, რომელიც არის ფუნქციის შიგნით. აი აქ რო რაღაც ფუნქცია დავწერო, ხო? მე რო ეს დავწერო აი აქ ამის გვერდზე, ჩვეულებრივ იმუშავებს, მაგრამ დავლოგა მე. ხო, არ იმუშავებს, იმიტომ რომ return-ი გავაკეთეთ აქ და return-ი როცა აკეთდება ფუნქციაში, return-ის ქვემოთ უკვე არაფერი არ მუშაობს, რა. არ მოვიდა return-ი, ჩვენ გვაქვს პლუსი, ხო? return-ი მოვიდა. გადაეცა return-ი, დაიჭირა ეს ფუნქცია, მოვიდა, დააბრუნა პასუხი, მე რა აქ დააბრუნა პასუხი და მაგის ქვემოთ უკვე ფუნქცია არ მიდის. აი ბოტზე გეუბნებოდით, რომ უბრალოდ return-ი დაწერეთ სადღაც და всё ბოტი გაითიშება და აღარ წავა იქით. Ну, მოკლედ აქ რო გამოვიძახოთ ფუნქცია, მე რა გამოვიძახებ. ჩაულებრივ გამოვიდა 5-3, იმიტომ რომ ფუნქცია ამუშავდა, ეს ამუშავდა და მე წავიდა სვიჩი და სვიჩის იქით return-ები და ანუ აქ რომ return-ი გავაკეთეთ, ამის ქვემოთ არაა და ანუ არ გაჩერდა კოდი. ანუ მაგ break-ებს აზრი არა აქვს, ხო? Break-ებს აზრი არა აქვს, მოდი დაწავშალოთ და ვნახოთ მაგალითზე. ხო, ну error-ი არ დაგვიბრუნდა, რვიანი დაგვიბრუნდა. აუშ. რა? ну ხო, break-ებს აზრი არ აქვს, ლამაზი ტონი იქნება აქ. ანუ break-ი როარ დაუწეროს, უყოველთვის ბოლო ეტაპს გააკეთებს რა. აგმო.
ბოლო ეტაპს? ანუ რეთარნის ქვევით ხო არაფერი არ ხდება და ლოგიკურადაც ბრეიქს აზრი აღარ ექნება, ასე ვფიქრობ მე. ხო, შეგვიძლია წაუშალო, შეგვიძლია დავტოვოთ ასე თქვა სილამაზისთვის. ხო, მოკლედ ესეთი რაღაც, ხო, ისე შეგვიძლია ფუნქციები გამოიტანოთ გარეთ. სათხაც. ეჩა მაინტერეს, ხა ეს ბრეიქები სილამაზისთვის წერია და არაფერშია. კი, რეალურად აქ ხა სილამაზისთვის, ამიტომ რეთარნის ქვემოთ უკვე ფუნქცია რაღაცას აბრუნებს და შემდეგ აღარ მიდის. ანუ რეთარნი თუ არ დიწერია, მაშინ ბრეიქს გამოიყენებ, სავარაუდოდ. კი. ინჩა? ტელეფონზე. აუ, ერთი კლას გარაშე შეკითხვა მაქვს. აი Visual Studio Code-ში ეს breaks რო მონიშნა და ზემოთაც რო გინიშნავს სხვა breaks. მაგ ყველას ერთად წაშლა შეიძლება? რამე ზე დაჭერით? ამ ყველაფრის წაშლა Control F-ს ვაჭერ ჩეულებრივ. მე Visual Studio-ში არ მუშაობ, აქ ხო ის არს და replace-ი. თუ ყველას მონიშნა აქ როგორი ხო დამარცხდა? ну შეგვიძლია უბრალოდ replace გავაკეთოთ ესე და წაიშლება, იმიტომ აქ break-ი აქ არაფრითა. აქ რაღაცას თუ დავწერეთ მაგათ fun და funny chat-ს, ანუ მონიშნა არ მახსოვს როგორაა, მაგრამ აი აქედან შეგიძლია break დაწერო, search-ში მე ჩამოშალო, აქ არაფერი არ მივთითო და მე ამ ხილაკს დააჭირო და წაიშლება და არაფერი არ დარჩება. ა კონტროლ შიფტი და ელით ხდება ყველას მონიშნა როგორც ვთქვი. კონტროლ შიფტ ელ. და იქვე შეიძლება რომ ჩაანაცლო. ა მე ამთეს რაღაცა. ა მე მუშავს რა კონტროლ შიფტერზე იქ ვიდეო ბარათი რაღაც მეყენია ალბათ. და ну могли да вот это цвли мере ყველა იცლება სადაც break წერი ან ნებისმიერ რასაც მონიშნა. მე ხლა იმასე მუშაობ .net-ის ფრონტზე მუშაობ XSHTML-თან მიწეს მუშაობა და JetBrains-ის პროდუქტს ვიყენებ Riders და უკვე Riders მივიჩვი და Visual Studio ჩემთვის უკვე ცოტა უცხოა. ну могли ფუნქციები გვაქვს გარეთ. აი ეს ფუნქციები შეგვიძლია სხვა ფაილშიც გავიტანოთ და როცა დაგჭირდება, გამოვიძახებთ. ხლა რა გვაქვს აი აქ? გვაქვს debugger. debugger-თან თუ ქონია თუმე შეხება. და იცით როგორ მუშაობს. არ მე პირველად გავიტან. გამიგი უბრალოდ შეიძლება მქონი არანაირი. იმით როკეთება, კომენტარით როკეთდება, რაღაცა ეგეთ შეიძლება. ნახეთ, მაგალითად მე ფუნქცია მაქვს, მაგრამ ფუნქცია არ მუშაობს და მე მინდა შევამოწმო პარამეტრი 1-3 რა მოდის. მოდი так default-ს მეუთითებ. ხანო, ესეთი რაღაც იყოს. სხვა თუ პარამეტრი არ გადაეცემა, რაღაც მოხდეს რა. ხა ნორმალურად დაწერე და წავიდა. ხო, მაგათაც მე არ მინდა ახლა ესეთი რაღაც დავწერე და მე მინდა გავიგო მესამე პარამეტრი მოვიდა თუ არა. მოდი ამას ქვემო ჩავწერ. მოკლედ ორი გამრავლებაზე აგებს პასუხს, სამი მიმატებაზე, ოთხი გამოკლება. მაგალითად მე მინდა გავიგო ეხლა პარამეტრი 3 რას უდრის, პარამეტრი 2 რას უდრის, პარამეტრი 1, ანუ რაღაც პრობლემა მაქვს, რაღაც არ მუშაობს და მე მინდა გავიგო ეს პარამეტრი 1 2 3 რას უდრის. თქვენი აი ამას როგორ შეამოწმებდით თქვენ? ნა მე კონსოლებს ამოწერ. ხო ანუ შეგეძლო ისე არ ვიყენე. კონსოლები დაგავდა რა საჯუბუნებს ახ. კონსოლ ლოგი.
Ну, сами параметры мне вот это да. Давлогот. Ну, сами хоть плюсы гамовида. Ну, модит эсар гадауцет. Ну, ха гамоак внахавт, ро эс арис undefined. Эхла цота цен гагистреб да кеткрит ра арис дебагери. Зогчер исе хтеба, ро консол логс кит убраут вер амоцмеб исети рагацаи хтеба да გაგიწევს გამოცნობა და გარტყმის მეთოდით გასწორება ბაგის. ეგეთი რაღაც რო არ გავაკეთოთ. უნდა დავწერთ ესეთ რაღაცას. Debugger, ესე იწერება ხო? Да, როცა ფუნქცია ამუშავდება, კოდი როცა დაიწყებს მუშაობას, როცა ნახავს debugger-ს, იქ კოდი გაჩერდება. გადმოვიდეთ კონსოლში, ბრაუზერში, დავარეფრეშოთ, ну, არაფერი არ მოხდა. Debugger-ი რო ამუშავდეს, ჩვენ უნდა გქონდეს ჩართული ინსპექტი. დავარეფრეშებ. ნახეთ, კოდი გაჩერდა, არაფერი არ ხდება და აქ ნახეთ paused in debugger. გადმოვწიოთ აქ. და ნახეთ კოდი გაჩერებული. ასე შეიძლება ეს არა მოგიგდოთ. აქ უბრალოდ ის არს უნდა დააჭიროთ და პირდაპირ კოდზე გაგაჩერებთ რა. ანუ თუ კოდი არ მოგიგდო, სადღაც ვალგან ხართ, აქ მოდიხართ, ვერ ხედავთ სადა ეს გაჩერებული, უბრალოდ ამას დააჭერთ და გადაგიშვებთ იქ. ხო, ეს ვაფშე გადაშვებას აკეთებს რა. აი, ტახლიდან გავაკეთებ. გავჩერდით და ნახეთ debugger-ი გაჩერდა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია mouse-ი მივიტანოთ და ვნახავთ პარამეტრი 1 უდრის 3-ს, პარამეტრი 2 უდრის 5-ს, პარამეტრი 3 არის პლუსი. მოდით ცოტა ქვემოთ გადავუშვა და შეიძლება პრობლემა იქ ამას დავაჭერთ და გადმოვიდა switch-ში. ნახეთ switch-ი რა არის, switch-ი არის პარამეტრი 3. კიდევ გადავუშვით პარამეტრი 3 უდრის 1-ს. აქ უკვე გვიწერს აქ return-ში რა გვაქვს. პარამეტრები გვაქვს. მერე მოვიდა აქ თურმე ჩვენი კოდი. მერე გავრცელებას დავაჭირეთ. აქ მოვიდა. კიდევ ერთხელ გავაგრძელეთ, მერე console log-ი გვაქვს. Ну, всё, а коди უნდა გაჩერდეს უკვე. Ну, არ გაჩერდება, იქ მიდის რაღაც JavaScript-ის. JavaScript-ის რაღაცებს აკეთებს იქ. Ну, მოკლედ ამ debugger-ი ჩვენ შეგვიძლია მივყვეტას, ასე ვთქვათ, ჩვენ ფუნქციას და ვნახოთ, სად error-დება, რა error-დება. ჩვენთან ახლა error-ი არ არის, მაგრამ error-ი რო ყოფილიყო, debugger-ი არის ყველაზე, ასე ვთქვათ, სწორი მეთოდი, რომ error-ი ნახოთ. მოკლედ, რომ ვთქვა, debugger-ი აჩერებს კოდს. თუ ყურადღებით გავით, აქ სადღაც გაჩერდა, ნახეთ. ახლა გავუშვებ. დავარეფრეშებ. მოკლედ, მოვიდა აქ. და იმ ლურჯი იმით ნახავთ სად არის ახლა. შემოვიდა switch-ში, მე return-ში. ჩამოვიდა console-ში, შემოვიდა და გაატარა. ჩვენ ასევე შეგვიძლია, ხო, debugger-ი რომ გავთიშოთ, უბრალოდ აი ამას უნდა დავაჭიროთ და გაეთიშება. ასევე debugger-ი ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ აქ. ნუ ჩვენ პლუს უთითებთ, ხო, ანუ მესამე ფუნქციას. და ესეთი რაღაც გქონდათ, ხო, მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ გადავეცით პლუსი. ჩვენ ვიცით, რომ პლუსის დროს უნდა ამუშავდეს return-ი, მაგრამ არ მუშაობს რაღაცის გამო, აქ debugger-ს დავსვავთ. დავარეფრეშებთ და ვნახავთ შემოვიდა თუ არა, თუ არ შემოვიდა, ესე იგი რაღაც შეცდა მაგიწერია ზემოთ და არ შემოვა. Ну, მოკლედ ესეთი რაღაცაა debugger-ი. აქ debugger-ზე ხომ არ გაქვთ კითხვები? აბა, როგორც ხედავ, ხო, მოდით ახლა ეს დავაკომენტაროთ და ცოტა სხვანაირი რაღაც გავაკეთოთ. JavaScript-ში არის კიდევ arrow function-ი. ესე იწერება, მე ის არის და შეგნით თონი, ანუ ჩვენ არ წერთ სიტყვა functions, ჩვენ არ უთითებთ სახელს, მაგრამ შეგვიძლია პარამეტრები გადავცეთ a და b.
A და B, მაგრამ ხა ნახეთ. A B. Ну, консольში არაფერი არ არის. ერთი წამით. Получат компьютер карди до тоже. А, да. Что-то рогади до ком. А. А, могла эта функция как рамушала там адит. Ах, что-то там осава комментариев. Да, что сама як. Заинтересо. Арти цами. გამოძახება რა? А, ხო, აი გამოძახების ისა პრობლემა. ანუ ეს არ ვიძახებთ. ჩვენ რომ დოკუმენტი გავაკეთოთ. Патхо, აი кай შენიშნა იყო, დავწერეთ go. ამას მივცეთ აი ტი რაღაც. Батан, вот и что-то წინ გავუსრევთ HTML და no HTML შევქრენით რაღაც ბატონი. Да модит ის ბატონი დავიჭიროთ. Ხო, მას დავფრუნებ. დავწერ ესეთ რაღაცას, let батан утрис ესეთ რაღაცას. Document query selector ну ეს არის ბატონი, ეს ჩვენ უნდა დავიჭიროთ ეს ბატონი ID-ით. ამიტომ წერთ ესეთ რაღაცას, როგორც CSS-შია. მე უთითებთ ბატონს. ამოდი დავლოგოთ. ესეც ხო, აი ბატონი დავიჭერეთ, მაუს რომ მივიტან ბატონი არის. და მოდით ბატონის კლიკზე ავამუშავოთ. Button წერტილი on click მოდრის ესეთ რაღაცას. ხო, კლიკის დროს შეულებრივ ვიძახება. ანუ ეს როგორი ფუნქცია, ხო, ეს ESX-ში დაემატა როგორც ვიცი. ანუ ამ ფუნქციას არ სჭირდება სახელი, ამ ფუნქციას არ სჭირდება ფანქშენის დაწერა წინ და ამის მინუსი ისაა, რომ ნუ აქ რო დავწერეთ, მარტო აქ გამოიძახება და ქვემოთ ამას ვერ მივმართავთ. ესეთი სტილით თუ დავწერეთ, ხო, აქ ჩიკნით სკოპებშიც რაღაც განსხვავება ამ ფუნქციას შორის და ამ ფუნქციას შორის. მაგას აი დღეს JavaScript-ში გავიულეთ, ეხლა რო არ გავართულოთ. და ნახეთ როგორ ამ ფუნქციას შეუძლებრივი იყენებენ HTML-თან მუშაობის დროს, როცა კიდე უცბად რაღაცა დაწერო და ზედმეტი რაღაცები არ დატო, იქ function სახელის მიცემა და რაღაც. და ესეთი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ. ნა ესეთი რაღაც. გავაჭერთ და hello დაიწერება, ანუ ა ფიგურული ფრჩხილებიც არ გვჭირდება. შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ მაგალითად. ერთი წამი. ხო, მოდით იმას წინ არ გავუსწრებთ, ხო. ეს არის მეორე ფუნქცია აქ, თუ არის გარკვეული ამ ფუნქციასთან ა კითხვა დასვით, რომ შემდეგ გადავიდეთ. ის ამდენ ხშირად გამოიყენება, არ მგონია ხო ძალიან ხშირად გამოიყენება ეს? ეს? დი. რეალურად ეს უფრო ხშირად იყენება ვიდრე ეს. ანუ უფრო ხშირად ოღონდ სადრამავითად თუ შენ ვებში მუშაობ და ფრონტს აკეთებ, ფრონტში ეს იყენება ძალიან ხშირად.
აი ფრონტენდში რეაქტზე რომ მუშაობ, რეაქტის კოდი რომ ნახო, შეიძლება ეს იყოს ფუნქციონ არ შეგხვდეს რა. ისე იქნება. ხო. და კიდევ ერთი რაღაც გავიაროთ. აა ესეთი რაღაც შეიძლება. ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ სლადი let რომელიც უდრის ესეთ რაღაცას. No, let r funks დავარქვი, იმიტომ რომ ესეთ ფუნქციას ქვია error function, რა. აქ შეგვიძლია პარამეტრები გავდავცეთ a, b. მე რა გავწეროთ return a გამრავლებული b-ზე. და უკვე ესეთი მეთოდით შექმნილ შექმნილ ფუნქცია შეგვიძლია გამოვიძახოთ. გადავწეროთ r func და გადავწეროთ ესეთი რაღაც. Ну, 4 და 5. როგორც ეს კონსოლში გამოვიტანოთ, რომ რეზულტატი ვნახოთ. ანუ ეს არ ეს თულაც უნდა მიანიჭოთ. Let's see, რომელიც მიიღებს დაბრუნებულ ნიშნულობას და მე ეცე და ლოგოთ აი ესე. ცე უფრო ამაზე იქნება. Ну, 20 დაბრუნდა ჩვეულებრივ. მიიღო პარამეტრი AB, შეგვიძლია даже ესეც წავუშალოთ. Return-ით წავუშალოთ და იქნება ესეთი რაღაც. გვაქვს rfunc, რომელსაც აქვს ესეთი ორი პარამეტრი იღებს, მე ამ ორ პარამეტრს ერთმანეთზე ამრავლებს და გვიბრუნებს ჩვეულებრივ რეზულტატს. შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, მაგალითად let. აკეთ მოვიდეთ. Let funk copy დავარქვა და ამას მივანიჭოთ rfunc. გადმოვიდეთ, ჩავწეროთ rfunc copy. და ისევ რაღაცას მივიღებთ. ანუ როგორ რა გავაკეთეთ, აქ შევქმნით ფუნქცია. მივანიჭეთ ცვლაც rfunc-ს, მე შევქმნით rfunc copy, რომელსაც მივანიჭეთ ჩვენი ფუნქცია. და მე let-ს შევქმნით, რომელშიც გამოვიძახეთ ჩვენი rfunc copy და ესეთი რაღაც გავაკეთებთ და გადმოვიდა ცე. აქ ცოტა გაურკვეველი კოდია, მაგრამ მომავალში თქვენ დაწერთ ესეთ რაღაცებს თითქმის ყოველ დღე და ძალიან ხშირად. აქ თუ გაქვთ კითხვები, რატომ მოხდა ეს ან რაღაც კითხვები? ანუ პირდაპირ rfunc დაგვეწერა rfunc copy-ის გარეშე? აა, ჩაუდები ექნებოდა ეს. ჩაუდები ამუშავდებოდა. ხო და ის მაშინ რა გასაჭიროა rfunc copy? აა, ზოგჯერ შეიძლება ესე დაგჭირდეს, რომ ფუნქცია დააკოპირო. და სხვაგან და გამოიცახო რა, ცოტა სხვანაირად. აჰა. ესე იგი, ну, ამის გამოყენება უკვე თქვენი ფანტაზიის, ну, როგორ გამოიყენებთ, უბრალოდ შესაძლებლობა არის და სადაც ჭირდება, შეგიძლიათ გამოიყენოთ. ანუ აქ რა მოხდა, რომ ფუნქცია არის ობიექტი. რეალურად აქ რა მოხდა, რა? ფუნქციას ჩვენ მივანიჭეთ ესეთი რაღაც. ცვლაც მივანიჭეთ ფუნქცია. ფუნქცია JavaScript-ი არის, JavaScript-ში არის ობიექტი. რეალურად აქ ფუნქცია კი არ მივანიჭეთ, აქ მივანიჭეთ ლინკი ფუნქციაზე. აქ function copy რო გავაკეთეთ და rfunc გადავეცით, ხო? აქ თვითონ ფუნქცია კი არ გადავეცით, აქ ფუნქციის ლინკი გადავეცით და უკვე ეს ორი ფუნქცია ჩვეულებრივ ამ ფუნქციას მიმართავს აი მასივებზე რო გადავალთ. იქ გაჩვენებთ როგორ იქნება მასივები და რეალურად მასივების შეცვლისას იცვლება თვითონ მასივი. Ну, მოკლედ არ გავერბენ წინ. Ну, ესეთი რაღაც აქ გასაგებია ყველაფერი. ეგ ცოტა ხო არანელებს, იმიტომ რომ აი ხა copy-ს რო ვაკეთებ, ეგეც ხო ლინკია და rfunc-ის ხო ლინკი გამოდის და რა ბევრი რო გავაკეთოთ მაგალითად, ხო არ შეანელებს. ანუ აქ როგორ ანახეთ,
თუ საჭიროა და გააკეთებთ, მაშინ საჭიროა და იმიტომ იხარჯება ამაზე რესურსი. თუ საჭირო არ არის, ამას უბრალოდ არ დაწერთ და პირდაპირ არ ფანქს მისცემთ. მადლობა. ხო, აქ რა თქმა უნდა შეგვიძლია ესეთი რაღაც დავწერო, დავწერთ function. მაგრამ functions უკვე ის არის არ უნდა. აქ ესე წარი მუშავებს, აქ უნდა ფიგურული ჭრალები, ჩხილები უფრო სწორად დავწერე და აქ return გავაკეთებ. და ჩვეულებრივ ამას რო გადავცე, იმუშავებს ესეთ ფუნქცია. ხეთ 20 დაბრუნდა. მოდით შევცვლი რაღაცებს, რომ სულ 20 არ იყოს. და 30. ანუ ჩვეულებრივ ფუნქცია შექმნით, ხო ნახეთ, აქ უკვე სახელის მინიჭება არ ჭირდება. თავიდან რო ვცდილობდი, როცა ფუნქციას პირდაპირ იძახებ, იქ უკვე სახელის მინიჭება არ ჭირდება. მაგრამ სრულ თუ გოგ შეიძლება მისცეთ სახელი და მე ფუნქციის შიგნით გამოიძახოთ. ეხლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ფუნქციაში გამოიძახოთ ფუნქცია. ესეთი რაღაც გავაკეთოთ. Ну, დავწეროთ return a return-ში გავაკეთოთ a გამრავლებული ჩვენი გამოძახებული ფუნქცია, რომელშიც ვაწვდით a-ს და b-ს. ასეთ რაღაცას დავწერ და კონსოლში რო გადავალ, maximum call stack-ს, ანუ JavaScript-ი გვეუბნება, რომ ძალიან ბევრჯერ გამოიძახეო და არ გამოვა, იმიტომ რომ ეს რეალურად ისეთი რაღაც ხდება, რომ სულ გამოიძახება და უსასრულო ციკლში გადავა. ჩვენ თუ ესეთ რაღაცას გავაკეთებთ, -1-ს დავწერთ. აი ესე გვეუბნება, რომ უსასრულო ციკლში, ამიტომ უსასრულო ციკლი რო არ გამოვიდეს, უნდა დავწეროთ ერთი if-ი, რომლის შემთხვევაში ფუნქციიდან გამოვა. მაგალითად, b ნა უდრის 1-ს. return ა დავწეროთ. და გამოგვივა ესეთი რიცხვი. მოდით ამ რიცხვს შევამცირებ. დავწერ აქ, ანუ 3-იანს, აქაც 3-იანს. და გამოვიდა 27, ანუ 3 გამრავლდა 3-ზე, მერე გამრავლდა 3-ზე. და მივიკეთ პასუხი 27. აი აქ ცოტა გავრკვევლი რაღაცა, პირველად მე ეს რო გავიარე, მაგარი დავიბენი და ნახევარი საათი ვიჯექი და ფუნქციას უყურებდი, მეთქი აქ რა მოხდა. თქვენ თუ შეგიძლიათ, რომელიც თუ შეუძლია ახსნას აქ რა ხდება, კარგად თუ გაიგეთ, ან კითხვებით შევთ. ანუ ამ შემთხვევაში რა არის, ვერ გავიგე. არის მიწოდებული პარამეტრი, ჩვენ შემთხვევაში 3, მოდით აქ 5 დავწერ. A არის ჩვენი 5-იანი. B არის ჩვენი 3-იანი. და -1 რა დავწერეთ? -1 დავწერეთ, იმიტომ რომ არაფერი არ დაგვეწერა. ისე გამოვიდოდა, რომ ფუნქცია უსასრულობაში გამოდიოდა და ჩვენ ესეთი რაღაც გავაკეთეთ. b-ს გავუკეთეთ -1. ანუ ჩვენ პირველად ფუნქცია რო გამოვიძახეთ, იყოს 3. -1 აქ რო დავწერეთ, მეორედ ფუნქციაში რო შემოვიდა, აქ 2 გახდა. ჩამოვიდა ქვემოთ, if-ში არ შემოვიდა. ჩავიდა ქვემოთ, ნახა რომ a გამრავლებული არ ფანქსზე. b-2 რო იყო, ისე მინუსი გააკეთა ერთი ცალი. შემოვიდა და აქ უკვე ნახა რომ a b-3-ს ერთს და დაგვიბრუნა ჩვენი a. ხო, ანუ სასრული გავაკეთეთ ჩვენი. ხა რომ დამთავრდეს, სწორედ მე აქ უბრალოდ ხარისხში აყვანა გავაკეთეთ. ეს ფაქტორიალის დათვლის ფუნქციას წააგავს რაღაცაა. ხო, ფაქტორიალის ფუნქციას. ხო, ფაქტორიალს გავს, უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ხარისხში აყვანს. ხო, აქ თავიდან გამიმეორე, რომ მეც ვერ გავიგე, თუ ვინმე ვერ გაიგე, თქვით რომ ახსნათ კარგად.
ეხლა რო ახსენი გავიგემეთ რომი. Ну, карги თუ კითხები არ არის, მაშინ ა ფუნქციებში რა გვაქვს კიდე? ხო, მგონი მეტი ვინმე სამე ხوار გახსენდებათ ფუნქციებში, რაც გინდათ რომ გაიაროთ. თუ გადავიდეთ უკვე ცოტა სხვა რამეზე. Ну, ხო, ну, კიდევ ერთხელ ახსნი, ვინც ცოტა ვერ გაიგო, მოკლედ, შემოვიდით აქ. აი, ხო, 5. და ესეთი რაღაც მოხდა. If-ში არ შემოვედა, შემოვიდა აქ და ნახეთ. ა გამრავლდა ამაზე რა. და ა გახდა ჩვენთან 25. ეფასოს ნახავთ, 25 გახდა. და შემდეგში აში რო შემოვიდა, ა უკვე იყო 25, b იყო 2. მეორე ჩამოვიდა 25, აქ იყო 5. არა, აქ იყო 25, აქ იყო 5. 25 გამრავლდა 5-ზე. აქ უკვე გადაეცა 125, შემოვიდა B-ში. B აქ უკვე 1-იანი გადაეცა, შემოვიდა B-ში, ნახა რომ B არის 1. აქ A უკვე ქონდა 125 და ის 125 დაგვიბრუნა. ხო, ისე 1 პარამეტრი გადაატანე ამ მაგალითად და დაწერე A -1. და მეგონი რომ ეგ შეიძლება იყოს წერა რომ გეუბნებოდი ის ფუნქცია, რა ნახოთ რა. A -1 დავწერო აქ? ხო, და B -1, ანუ B პარამეტრი მოაცრე. და თუ A უდრის 1-ს კაჩი. აი, ორი პარამეტრი გაკეთდა. აი, აქ აქ სწორად არის, რაც გინდა და თუ რაღაც დავამატო. ანუ ფუნქციას აქ 5 და 3 და აბა გაატანე მაგალითად მარტო 3-ია. 3-იანი? ხო, ესე თუ ფუნქცია იღებს ერთ პარამეტრს, აქ ორი გვიწერია, ხო, ეგ აი გამახსენე. უბრალოდ პირველს აიღებს და მეორეს დაიქრონებს რა, აქ სამს თუ დავწერ. ესეთი რაღაც იქნება. 6 იქნება. 6 მიგდეს, ხო? ხო, შენი ფაქტორიალი რო გინდა და აჰა, გამოვიდა, ხო, აქ 4-ს თუ დავწერთ. წაშით უნდა გამოვიდეს 24, მგონი, ხო, 24. 5 აქ უკვე. ხო, ეგა. ხო, აი წინაზე 5-იანი გადადიოდა, იმიტომ იყო 25. მაგითა ჩვენ გვინდა ეხლა ფუნქციაში გავაკეთოთ ესეთი რაღაც. გავაკეთოთ ესეთი ფუნქცია, რომელიც იღებს A-ს და B-ს. აქ გადავცეთ ჩვენი 5 და 3 და დავლოკოთ, მეც აქ მივან return-ი გავაკეთოთ. Return A გამრავლებული B-ზე. Ну, 15 გამოვიდა. მაგალითად, ჩვენ შევქმნით რაღაც გლობალური ფუნქცია და ყოველთვის მაგას ვიძახებ და რაღაცას ვაკეთებთ. და ერთ დღეს დაგჭირდა ესე, რომ მაგ გლობალურმა ფუნქციამ კიდევ დამატებით რაღაც გააკეთოს რაღაც кейსის დროს. აი მე საერთოდ რო ვაკეთებდი, რაღაც დამემატა და ეგეთი რაღაც გავაკეთე. ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც დავწეროთ. აი აქ დავწეროთ მძიმე. დავწეროთ 3 წერტილი და რაღაც სახელი მიეცა და მაგალითად მორ. და ეხლა ჩვენ თუ აქ დავწერთ ესეთ რაღაცას 6 7 8. ანუ ესეთი რაღაც იქნება, ნახეთ. კონსოლს გავაკეთებ. А B და more. ხო, აქ 3 წერტილი დავწერე, აქ უბრალოდ more დავწერე. დავლოკოთ და ნახეთ რა მოხდა. ანუ პირველი დაიჭირა, მიანიჭა A-ს. მეორე დაიჭირა, მიანიჭა B-ს. და დანარჩენი პარამეტრები, რაც ჩავწერეთ,
შემოვიდა მორში და შეიქმნა ესეთი მასივი, რომელშიც არის სხვა პარამეტრები. მაგალითად, ჩვენ თუ გვინდა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, alert, რომელიც იქნება true. ანუ ჩვენ ფუნქციას ისე გავაკეთებ, რომ შეიძლება ერთ შემთხვევაში ისე მოხდეს, რომ რაც მნიშვნელობა გვაქვს, კონსოლში კი არ დალოგოს, დაგვილოგოს, იმაში alert-ი ამოგვიგდოს. ჩვენ ესეთ რაღაცას გავაკეთებთ. მე და კიდევ ერთხელ დავლოგოთ. ესეთი რაღაც იქნება. მასივია და შიგნით ესეთი რაღაცა. შემოვიდეთ ესე. დავწეროთ if more certainly alert. ესეთი რაღაც გავაკეთოს. გამრავლებული ესე. More certainly alert რას ნიშნავს? რასაკე? ანუ more-ში არსებული. ანუ more-ში ახლა ავაკ ობიექტებზე გადავედი, ხო? ესეთ რაღაცას გავაკეთებ. დათხოთ, მე ცოტა წინ გავუსწორი მოვლენებს. მოდი так დებაგაში დავჭრეთ. ისე სამი წერტილის გარაშე ხა უნდა ემუშაო. პირდაპირ ობიექტს რა და. სამი წერტილის გარაშე. ნახეთ. თუ დავწერ აქ morse. აი ამას დავკომენტარებ დროებით. და დავწერ ესეთ რაღაცას. 5 6 7 არა არა მაგას არ გეუბნები, ანუ რა ობიექტის გეწერა, ისე ხომ უნდა ემუშაო? ესე? კი. ნახე. მოდი დებაგერი დავწერეთ და შემოვიდეთ. და ვნახოთ რა შეიქმნა აქ. ნახეთ, morse-ში თუ დავჩავშდებით, ნახეთ, არის array, რომელშიც არის ერთი ელემენტი. და იმ array-ის პირველ ელემენტში არის ობიექტი. ანუ ჩვენ პირდაპირ ობიექტი კი არ დაგვესეთ, არ დაგვესეთ მასივი, რომელშიც არის ობიექტი და აქ მე მასივის პირველი ელემენტი ავიღე და ის იყო ობიექტი. მასივის პირველი ელემენტი იყო ობიექტი და მიმართე იმ ობიექტის ერთ-ერთ ცვლადს, ასე ვთქვა, და ვნახეთ რა არის თუ არა. მოკლედ ესეთი რაღაცები შეიძლება. აქ თუ კითხვები გავდასვა თუ არა და ეს ისეთი რაღაცა რომ შემდეგ ლექციებში კარგად ავხსნით, ეხლა ამაზე შეგვიძლია დარწი ფიქროთ. მაგრამ კითხვები თუ გავდასვით და გავივლით. აი ეს alert ბრძანება რას ასრულებს? აი სიტუაცია თუ არ ზოგადად alert. Alert-ა ესეთი რაღაცა მოდის. შე პროსტას როგორც სახელი დაარქვი, ხო, alert-ი როგორც მიხვდი ახლა მე. კი. სახელი დავარქვი და true მივანიჭე და ეს ესე რაც სხვა სახელი დაგერქვა და მე true მიგეძა. კი, შემიძლია gg დავაწერო, აქ gg დავაწერო და იგივე იქნება. და აი alert-ი ესეთი რაღაცა, ესეთი ფანჯარა ამოდის, რომელშიც რაღაც წერია. ასე გე. აუ, მე მაინტერესებს პრომპტის ფანჯარაზე, ანუ alert-ის ფანჯარაზე თუ შეგვიძლია რომ რამე სტრინგი დავადოთ ან რამე. პრომპტის ფანჯარაზე რაღაც სტრინგი დავადოთ? არა, არა, ანუ სტილი რო დავადოთ რა. ეს ფათაშორის მაგის გასტილვას რო ვცდილობი, მგონი მაგაზე სტილები არ ედემა. ეგ არ გავ. მოდი დავგუგლოთ, დავგუგლოთ. გავიაროთ. ისე არასოდეს არ შეხვედრია, ანუ მაგ ფანჯარაზე რაიმე სტილი. ჩვეულებრივი ვიცით როგორ იქნება, ანუ იქნება რაღაც ბიბლიოთეკით. ხეთი ალბოკ ესე სისტემა ჭირს. მაგის სურვილი მეც გამჩენია, რომ სტილი დამედო. ნახეთ. To do the style of you need to create an HTML element and
მიმიკ ეს არის გონი გამევი ხო იმიტაცია გავაკეთოთ ალერტის ანუ ჩვენ ალერტს კი არ გავსტილავთ შევქმნით რაღაც text და იმ text გავსტილავთ ისე როგორ ალერტი ამოვიდეს რა უბრალოდ ალერტი აქ არ ამოვა ალერტი შიგნით იქნება და ის ასე ვთქვათ pop-up-ი გვექნება მაგრამ ალერტის ვიზუალი და გასტილული იქნება ეგეთი რაღაცაა. კონსოლში რო სტილავენ აი ფერად ნაწერს მაგალითად ეგო არის შემთხვევით. არა. აი ეგეც ნახოთ. ხაკონ. ფორმატ სპეციფიკ. მაგეთ ესეთი რაღაც გავაკეთოთ. დავწეროთ ასო. ნუ მე ფლიანი კოდი დავაკოპიროთ, მას დავაკომენტარებ. ეს გადმოვიტანოთ. და ვნახოთ რა გვიწერს. აა. This is a green text. ანუ როგორც გავიგე აი ამით, ხო. Color green. ვანახეთ, აქ თუ პლუს დავაწერ. ვარა, საინტერესო. სამი სტილიზაცია მე არ გამიკეთებია. ხო, ნახეთ, აი ამის გამოა რაღაცა აქ. აა, პროცენტი და სირომა წერია. გაწერს. ანუ ესეთ რაღაცას ამატებე. საინტერესოა კოდებს თუ აღიქოს. ხო, ნახეთ, font family-ს დაწერა ჩა. ანუ როგორც გავიგე, აქ CSS-ს ამატებს. დავწერეთ მაგალითად. ასე თუ დავწერეთ. ხო, ამოიღო ეგ ფერი, ნუ ახლა ცოტა ისეთ ფერი ავირჩიე. ო. შე რაღაც ესეთი მეც მახსოვდა უბრალოდ. არ მქონდა გაკეთებული, აქ ანუ როგორ აკეთებენ, აქ. აა, CSS-ში როგორც არის, ზუსტად ეგრე აკეთებენ, ორი წერტილი. ნუ აკემეთი არ მშოვ, font size 20 პიქსელი. Font ო, აქვს კონსოლის გასტილოთ ვისწავლეთ. ნო, ხო. კიდევ თუ გაქვთ კითხვები? აქ რაღაც მე მინდა ეხლა გავიარო set timeout-ი და set interval-ი მაგალითად. გვაქვს ესეთი ფუნქცია. Function რომელსაც ქვია timer აქ იღეს პარამეტრს და ესეთ რაღაცას აკეთებს. Log asters მე რა წერს ესეთ რაღაცას. Minus -1 აკეთებს და მე რა ისე თავის თავს იძახებს. ას No, there is nulls. ასეთი რაღაც გავაკეთოთ და გავაკეთოთ. Ah, it's not defined. აკაკი არა აქ. ნუ 60 დავწეროთ. არ დაგვილოგა. ფუნქციებში საგაგიტანო მეარო. აა, ხო. მეც მაგარი ვარ. ესე დავწეროთ. და ნახეთ 60 გვიბეჭდავს. აქ.
ერთი. ასე თუ გავახლა სასრულად ზერი გაკვეთიშება. ა მინუს 1 რატომ არ მუშაობს? კასტავლო კავას. ა მინუს უდრის 1 ხოლმე მაგაზებს. ახო. სამოცი აკორჯერ დაიწყდა ხო? ა მაგ მინუს 1-ი აქ ესე იწერება ხომ? მინუს მინუსებიც არის აქ. ხო, ან თუ გახსოვთ, ა პლუს პლუსი რო იყო. ა გაგვივლი აქ თუ არა? აი მასივებში დაგჭირდება ესეთი რაღაც. Ну, ესეთი რაღაც გავაკეთეთ, 60 გადავეცით. და 60-დან 1-ანამდე ჩამოვიდა და ბოლოს undefined-იც დაგვიბეჭდა. ა ეს გავაკეთოთ ისე, რომ ნაკლებია. ეცე. undefined-ი რო არ დაგვიბეჭდოს. ატოლია 1-ის რო დაუწერო. ატოლია 1-ის. არა, undefined ვრონდება ეს. ორი ტოლიათი. აი ესე შეგვიძლია დავწეროთ. ა მეტია 0-ზე. გავაკეთოთ ეს რაღაცა. ხო. მე ფაქტ ფუნქცია არ დაგროგო და აღარ მოიდეს. ახო, მართალი ხარ. ესე გავაკეთოთ if უდრის 0 იყოს. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. და მომენტ აქ რეტორნი კარ დაგჭირდება. ა ესე იგი აქ მოვიდა ჩაიწერა 1. Return's for logo რა ფუნქცია რო logში გიწერია და მაგითი აღბრუნდეს ხოლმე ამდი. ა low აიცი რაკენი console logი გადაიტანე ბოლოში და მე აღარ იზავს სავარაუდოდ. ჯერ ხო console logი ა გავიაზრი ხო ხო გავიაზრი აქ ვაფშე ეს კონსოლოგი არ გჭირდება. აი ესე უნდა დაგვეწერა. რა უაზრობაზე გავჭედეთ. მოკლედ 60, 73 და ესე წავიდა. და ჩვენ ახლა რა გვინდა? ჩვენ გვინდა რომ ეს ფუნქცია მუშაობდეს ყოველ წამს. არის ესეთი რაღაც. Set timeout-ი ქვია. მოდი დავსერჩავ, ეგრევე არ დავწერე და ერთად გავიაროთ. დასერჩვა, ვისწავლოთ ასე თქვა, JS. გადმოვდივართ Mozilla-ზე და გვეუბნება ესეთი. ინგლისურზე გადმოვიდა. ნახეთ, სინტაქსი როგორია. ვწერთ რაღაც ესეთ ცვლაც ვანიჭებთ, ანარ ვანიჭებთ. მე ვწერთ set timeout. აქ ვაწვდით ფუნქციას delay რაღაც. აქ კოდ. ხო, ნახეთ, აი აქ უფრო კარგად ჩანს. ნახეთ, set timeout-ში პირველში გვაქვს ფუნქცია და მეორეში წერს იწერება რამდენ ხანში ამოქმედეს ეგ ფუნქცია. დავწეროთ ესეთი რაღაც. გვაქვს set timeout ესეთი რაღაც.
ფუნქცია. ლობა, რა მაინტერესებს ა ერთი რაც თუ რა გესმოდი მე შენ ტაიმერს აკეთებ და. ნახეთ, არის ტაიმერი. ფუნქცია შეგნით ვაწვდით 60. ფუნქცია როგორ არის? ფუნქცია იღებს რაღაცა პარამეტრს. ჩვენ შემთხვევაში 100 იღებს და აუდრის 60. მოდის აქვს ბეჭდავს 100. მე 100 აკლებს 1-იანს და თუ 0-ზე მეტია ტაიმერი ახლიდან მოდის და უკვე ის გამოკლებული ენიჭება. ბოდიშით 1 წუთით გავალ. ხო, აქ ვინმე კითხებოდა აქ ტაიმერი რას აკეთებს? გაიგე თუ ბოლომდე არ ახსენე. ანუ ეს თქვი როგორც კი მეტია 0-ზე და ესე ტაიმერი იძახებდა. სწორავე, მოდი მეტი არაფერი. ხო რა, ანუ გადმოვიდა -1 აქ უკვე 59 მიენიჭა, ესე ჩამოვიდა ესე 58 და როცა აქ უკვე 0 მიენიჭა, აქ აღარ შემოვიდა რა. ნუ 0 არ მიენიჭა, არ შემოვიდა მოკლედ. 0-ის ქვემოთ აღარ ჩავიდა. 1-იანის ქვემოთ უბრალოდ. ხო, ტაიმერზე გავდავიდეთ, set timeout, გვაქვს ტაიმერ. და აქ როგორა პირველში უთითებ ფუნქციას, მეორეში რამდენ ხანში ერთხელ გააკეთოს რა. აქ იწერება მილიწამებში, ანუ 1000 მილიწამი არის 1 წამი. გადმოვიდეთ. და რა მუშავდა? 1 წამით ასე თუ გავაკეთებ. ხო, ესე ამუშავდა, ანუ რეალურად აი აქ იღებს ფუნქციას, set timeout იღებს ფუნქციას, მაგრამ ჩვენ აქ ფუნქცია კი არ გვიწერია, აქ გვიწერია ფუნქციის გამოძახება. და აი error function-ები, ვისაც აინტერესებდა ეს ხშირად იყენებენ თუ არა, აი აქ ჩვენ რა დავწერთ function, მე ეს მოყალი ფხილები ესეთი რაღაც რო არ დავწერებ. ნუ ესეთი მუშაობს, ნახეთ, წავიდა თვლა. არ დავწეროთ, უბრალოდ დავწერთ ესეთ რაღაცას. კოალი ფხილები, უდრის მეტობის ნიშანი და ეს უკვე ფუნქცია გახდა, რომელშიც იძახებს ფუნქციას და ჩვენი ტაიმერი მუშაობს. 60 და ეს აქ თუ არის გასაგები? აგას მილიწამებში ვატანთ, ხო? კი. ისე და ნოლამდე რო დავა, ანუ თავიდან დაიწყება, ხო, თავიდან გაიშვება. აი ნახეთ. არა, რეალურად თავიდან გაშვება ხო არ გვიწერია. აი დაველოდოთ, მოდი არ დაველოდოთ. აქ გადავცეთ 10 წამი. 10-ის ბევრია მგონი. 3 წამი გადავცეთ. 3, 2, 1 და всё, გაჩერდა, არაფერს აღარ ლოკავს. Ну, შეგვიძლია ესეთი რაღაც დავწეროთ L-ს. And, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. 3, 2, 1 და end, всё, გაჩერდა. ანუ ერთი რაღაც როგორ გავიგე, ანუ ის if-ი რა საჭირო იყო მაშინ, ანუ if a მეტი ან 0-ზე პირდაპირ ჩაგვეწერა set timeout არ მოქმედებდა? ნახე როგორა. მოდი წავშალოთ და პირდაპირ მაგალითზე ვნახოთ. ანუ მე საწაუშლე. ნახე. წავიდა 3, 2, 1. 0 -1 -2, ანუ გააგრძელა. ჩვენ აქ გიწერა თუ 0 იქნება, გავაჩეროთ რა. აჰა. 3 2 1 end და ასევე გვაქვს აქ მეორე set interval-ი. Set interval-ი იგივე სინტაქსითაა როგორც set timeout-ი. მოდი დავწეროთ set interval. ნუ კოლებ ჭხილები.
ცენტრალი ფრჩილები რომ გამოვიძახოთ ჩვენი error function-ი. Error functions გავატანოთ ჩვენი ტაიმერი. Да, დავწერეთ მძიმე და მოდით ეს გამოვიძახოთ ყოველ 3 წამში ერთხელ. ანუ 3000 მილიწამში. ხო, ამას ქვია error function. რაღაც თუ გაიგებთ, ამას ამბობენ. Да, დავიწყოთ. ანუ ეხლა რა მოხდა? 3 წამი დაელოდა და იმიტომ არ ეკუთავიდან კონი 3 2 1 და ესე წავიდა. ანუ რა საკეთებ? Set timeout-ი რა საკეთებს? Set timeout-ი აკეთებს რომ ვაწვდით ფუნქციას, მერე ვაწვდით დროს და ეს დროცა მოიწურება, ამუშავდება ეს ფუნქცია. Set interval-ი კიდე რა საკეთებს? ანუ ეს ამუშავდება ერთხელ, set interval-ი კიდე ესეთ რაღაც საკეთებ. 3 წამი როცა მოიწურება, ამუშავდება ეს ფუნქცია. მე 100-ს ესევ დაიწყებს, 3 წამი რო დასრულდება, კიდევ ერთხელ გამოიძახებ და ესე უსასრულოდ. და ტაიმერი კიდე ერთხელ ამას შეხედავს, ეს ამოიწურება, ფუნქციას ამუშავებს და გაჩერდება, აღარ გავგრძელებს. თუ გაქვთ კითხვები? ხვალ, მოდით კლასრუმში გადავიდეთ. გრამდენი რაღაც მოქვს. ხვალ გეგმებში გვაქვს ციკლები. For, while, do, while და მასივებს გავგვლით. Და თუ ეს არ გაგვიგრძელდა, ესეც არ გაგვიგრძელდა, შევისდები drop, pop, push, splice, იქ shift-ი წარის და ისინით გავიაროთ და მასივებთან ვიმუშავებთ. ამ კვირას მიგვინდა რომ დავამთავროთ ციკლებთან და რაღაცეებთან მუშაობა, რომ შემდეგი კვირიდან უკვე გადავიდეთ HTML-ზე. ჩვენ ახლა რეალურად JavaScript-ში ვწერთ ყველაფერს მარტო და HTML-ში რო გადავალთ, რაღაცებს რო გავაკეთებთ, უკვე უფრო სახალისო იქნება კურსი და აქ უკვე რასაც ვისწავლით, ამას ხშირად გამოვიყენებთ პრაქტიკაში რა. აი მარკავში და რაღაც. Ავერთი კითხვა მაქვს ამ ბოტებთან დაკავშირებით, ეგ საერთოდ ვერ გავაკეთე მე და სად შეიძლება რა ინფორმაცია ვნახო მაგ ყველაფერზე YouTube-ში ან როგორ დავგუგლო? ბოტებზე? ხო. მოდით ახლა მე ვიდეოს გავთიშავ და ბოტი ერთად გავიაროთ თუ გინდათ. ხო, იმიტომ რომ ვიდეოსაც უყურებდი, ჩანაწერს კვირას ვერ მოახერხე და ანუ არიყო ახსნემი. ჩანაწერს გავთიშავ, ვინ ჩანაწერს უყურებდა, კარგად იყავით.